მე ვარ პანკის ხეობიდან, შენგელი დოხოსაშვილი მეწარმე, ვაწარმოებ ჩვენ ქართულ ტრადიციულ უალკოჰოლო ლუდს. თავდაპირველად სწორედაც რომ გრანტი მივიღე ევროკავშირისგან მიღებული გრანტი წამოვიწყე, ეს შემდეგ უკვე იყო USAID-ის გრანტი, ასევე კიდე სხვადასხვა ფინანსებები მივიღე. ჩემს გარდა უამრავმა ახალგაზრდამ მიიღო სხვადასხვა სიკეთე საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, რაც ძალიან მოგვეხმარა წინ წასვლაში და წარმატებაში. რომ არა ევროკავშირი და ეს საერთაშორისო პროექტები, ანკისის ხეობიდან ახალგაზრდები ისედაც ბევრია წასული და უამრავი ადამიანი კიდე წავიდოდა და პანკისი იქნებოდა დაცლილი ახალგაზრდებისგან. ეს აუცილებლად უნდა გაგრძელდეს სამომავლოდ და ახალგაზრდებს უნდა მიუწეთ საშუალება წამოიწყონ საკუთარი ბიზნესი, თუ მიიღონ განათლება ევროპაში თუ ამერიკაში. კანონ პროექტი, რომლის შემოღებასაც ეხლა ცდილობენ, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ანტისახელმწიფოებრივი, იმიტომ რომ ადამიანებს, ანუ ხელი შეეშლებათ შემდგომ განვითარებაში, მიიღონ განათლება ევროპაში, აქ ისარგებლონ ევროპული სხვადასხვა სიკეთეებით და ასე შემდეგ. მოგეხსენებათ, რომ პანკისის ხეობაში ბოლო წლებში რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს, რომლებიც ძალიან კარგად ეხმარებიან ახალ ადამიანებს. სახელმწიფოზე მეტი რესურსი აქვთ ჩადებული და მეტ ადამიანს ეხმარებიან არასამთავრობო ორგანიზაციები. ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი აუცილებლად უნდა გაგრძელდეს და მიეცეთ შესაძლებლობა მიეხმარონ კიდე ბევრ ადამიანს. ასევე უფლება დაცვის კუთხით, ვიცით, რომ პანკისის ხეობაში უამრავი ინციდენტი მოხდა, ამ კუთხითაც ძალიან გვერდში დგას არასამთავრობო ორგანიზაციები. ეს იქნება მაგალითად ჰესების ამბავზე, თემირლანის ამბავზე და ასე შემდეგ.